იყო ჩვენი გადაცემის ერთად ევროპისაგან პირველი სტუმარი. მე მას მადლობას ვუხდი, მსმენელს ვუწოდებ აქტიურობისაკენ 240-91-92 და 240-91-93 თუ არ ვწდები, არის ჩვენი მეორე ტელეფონის ნომერი. გთხოვთ დაგვირეკოთ, მეც შეძლებს დაგვარად და ჩვენი მეორე სტუმარი, რომელიც უახლოეს წუთებში შემოგვიერთდება, ბატონი ამირან სალუკვაძე, რომელიც არის ბრიგადის გენერალი, ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ანალიტიკოსი უსაფრთხოებისა და თავდაცვის საკითხებში, იქნება ჩვენი მეორე სტუმარი, ჩვენ მასთან ვისაუბრებთ თავდაცვის სამინისტროზე, როგორც პირველ სტუმართან, მასთანაც ეს თქვა, გააკვირით ორიოდეს სიტყვით მივიხილავთ თავდაცვის უწყებაში მიმდინარე საკითხებს და უფრო გლობალურ საკითხზეც, განსაკუთრებით თურქეთი არის ძალიან საინტერესო საკითხი თემა დღევანდელი სამყაროსათვის, იქნება ჩვენი ერთ-ერთი მთავარი საკითხი. ბატონ ამირან სალუკვაძესთან, რომელიც როგორც ხვდები ახლა არის სატელეფონო ხაზზე, მე მას მივესალმები, მოგესალმებით. ჯერ არ ყოფილა, მე მინდა გითხრათ მანამდე ამასობაში, რომ ვიდრე სტუმარი შემოგვიერთდება, რომ ისლამურმა სახელმწიფომ პრაქტიკულად ღიად შეუთვალა მუქარა რუსეთის ფედერაციას და ემუქრარა მას კიბერშეტევებით ერთის მხრივ, მაგრამ უფრო ლეტალური შედეგების ტერორიზმით და უთხრა, რომ ესეთი მიმართვაა გავრცელებული, რომლის მიხედვითაც შუაგულ რუსეთშიც კი მოხდება ტერორისტული აქტები. ბატონი ამირანი თუ არ ვწდები ხაზზეა, მოგესალმებით ბატონ ამირანი. გამარჯობათ. მოგესალმებით. ჩვენი თემა, აკი აღვნიშნე კიდეც გადაცემაში, დასაწყისში არის თავდაცვის უწყება. მე როგორც ბრიგადის გენერალს ამ საკითხზე კითხავთ, ორიოდე კითხვით მოგმართავთ, კერძოდ კითხავთ, რამდენად აუცილებელია ინსტიტუციური მშენებლობის და მემკვიდრეობითობის შენარჩუნება. დღეს მოცემულ ეტაპზე მე არ გულისხმობ მოვალეობის შემსრულებას, თავდაცვის უწყება ხელმძღვანელის გარეშეა დარჩენილი. რამდენად აუცილებელია, რომ როგორი ტიპის, როგორი ფსოფხედვის პირი უნდა იყოს დანიშნული თქვენი აზრით საქართველოს თავდაცვის უწყების ხელმძღვანელად იმ გამოწვევების გათვალისწინებით, რომელიც არის ახლა ქვეყანაში და მე პირველ რიგში გულისხმობ გლობალურ გამოწვევებს. არ გულისხმობ მაინც და მაინც ცხადია გულისხმობ რეფორმებს უშუალოდ თავდაცვის სამინისტროში, მაგრამ გულისხმობ იმასაც, რომ გლობალური სერიოზული გამოწვევებია ჩვენ ქვეყანაში და ამას ოდნავ მოგვიანებით შევეხებით, პირველ რიგში გულისხმობ თურქეთში მიმდინარე პროცესებს. საკმაოდ ვრცელი კითხვა არის, შეხედეთ, რაც შეიძლება მეტად დაპასუხო. რაც შეეხება გამოწვევებთან შესაბამისობას და ესე იგი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობის გადაცემას, ხო, როგორც ჩამოაყალიბეთ. რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი არის. არ შეიძლება ყველა თავდაცვის მინისტრმა რაღაც რევოლუციური ცვლილებები დაიწყოს თავდაცვის სამინისტროში. უკაცრავად გაწყვეტილია, რისი პრეცედენტები ჩვენ გვაქვს, ხო ფაქტია? როგორ? რისი პრეცედენტები ჩვენ გვაქვს? პრაქტიკულად ყველა მინისტრი, ყველა ხელისუფლების პირობებში? კი, ეს წლების განმავლობაში გრძელდება, ანუ წლების როგორ ახლა ჩემი სარდლობის პერიოდში ვერ ვიხსენებ რაღაც ესეთი რევოლუციური მიდგომები ყოფილიყო. შემდგომში დაიწყო საკმაოდ ხშირი ცვლა თავდაცვის მინისტრების. აქტიურად 2004 წლიდან დღემდე შეიცვალა უკვე 10 თავდაცვის მინისტრი, კი ბატონო. ხო, და ეს საკმაოდ ბევრი არის. მე ვიცი უცხოელი კოლეგების და სხვადასხვა პროექტების წარმომადგენლები, რომლებიც ამას ეროვნულად აღიქვამეს, სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ყველა 60 თვეში თავდაცვის მინისტრის ცვლა საკმაოდ ცუდად აისახება, როგორც იმიჯზე, ასევე თვითონ თავდაცვის უწყებაზე, რადგან ჩვენ სამოქალაქო მინისტრის შემოღების შემდეგ ვერ ჩამოყალიბდა ეს კულტურა, რომ სამოქალაქო თავდაცვის მინისტრი, ასე ვთქვათ, არ ეჭრებოდეს შეერაღების გენერალური შტაბის ფუნქციებში. ვიცით კარგად საზოგადოებამ, რომ თავდაცვის მინისტრების გარეშე გენშტაბის უფროსი ლამის დამლაგებელსაც ვერ ნიშნავს ერთსაც. ანუ ფაქტურად გენერალური შტაბი, რომელიც უნდა იყოს დამოუკიდებელი სტრუქტურა და დამოუკიდებლად უნდა წარმართავდეს შეერაღებული ძალების განვითარებას, მის საბრძოლო მზადყოფნას, წვრთნებს, ყველაფერს, სტრუქტურულ ცვლილებებს, რეორგანიზაციებს, ანუ ის უნდა იყოს ძირითადი შემოქმედი ამ ყველაფრის. ასეთად არ გვევლინება, ეს გრძელდება წლების განმავლობაში. ინსტიტუციონალური განვითარება ზუსტად ამას მოითხოვს, რომ სამოქალაქო მინისტრის პოსტის შემოღების შემდეგ 2004 წლიდან ჩვენ ბოლოს უნდა მივიღოთ ესეთი თავდაცვის მინისტრი სამოქალაქო,
რომელიც არ იქნება სამხედრო საკითხებით დაკავებული, მას საკმაოდ ბევრი ფუნქციები აკისრია, ეს არის სამოქალაქო კონტროლის განხორციელება თავდაცვის პროფესორად შეერაღებულ ძალებზე და რამდენად მნიშვნელოვანი არის სამოქალაქო კონტროლი ჩვენ თურქეთის მოვლენებმა, ხომ ანუ ეს არის ასე პოლიტიკის შემუშავება, დიახ, გეთახმებით. დიახ, ეს არის ფინანსების მართვა და ასე შემდეგ. ადამიანის უფლებების დაცვა, უამრავი საკითხებია, რომ ანუ ასევე სტრატეგიული პოლიტიკის შემუშავება და ამ შემუშავებაში მონაწილეობის მიიღება. თავისთავად ეს არის სუფთად თავდაცვის პოლიტიკის აღსრულება, ეს არის თავდაცვის მინისტრის ფუნქცია. იგი ნატოსთან ინტეგრირების კუთხით საგარეო სივრცეში ესე ვთქვათ საქმიანობა, ეს უამრავი საკითხებია, მე მითო ვამბობდა ფაქტურად თავდაცვის მინისტრის ბლოკს არ უნდა კონდეს იმისი დრო, რომ რაღაც სხვა საკითხებით იყოს კეთილი, ბატონო მირიან. ძალიან დიდი მადლობა, სრულყოფილი პასუხია პრინციპში. მოდით ნელ-ნელა გადავიდეთ ჩვენ საკითხზე, რომელიც უფრო გლობალურია და გლობალურ ჭრილში არის საინტერესო საზოგადოებისათვის. 9 აგვისტო. 9 აგვისტო პეტერბურგი. 9 აგვისტო პეტერბურგი, პრეზიდენტი პუტინი და პრეზიდენტი ერდოღანი. შეხვედრა, რომელსაც მიმოხილველთა მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე ისტორიულს უწოდებს. რამდენიმე თვის წინ, 6 თვის წინ, 5 თვის წინ, 4 თვის წინაც კი პრაქტიკულად წარმოუდგენელი იყო, შეუძლებელი იყო ამ შეხვედრის პოზიტიური შედეგის პროგნოზირება. წარმოუდგენელი იყო, რომ ქვეყნები, რომლებიც ერთმანეთს ძალიან დაუპირისპირდნენ, იმ დონეზე დაუპირისპირდნენ, რომ რუსეთმა მაგალითად ტურისტულ სააგენტოებსაც კი ჩემზე კარგად მოგიხსენებათ, ღია დაუგრძალა რუსეთის პრეზიდენტმა თურქეთში ოპერირება, თურქეთის მიმართულებით ოპერირება. აი ეს შეხვედრა ერდოღანის ბოდიშია, მე იცით, მე არის ის ცნობილი მოვლენები, რაც ხდება, მე არის ის პროცესი, რომელიც უკავშირდება თურქეთში გადატრიალების მცდელობას. და 9 აგვისტომდე მოვიდა 2 ჩვენი მეზობელი სახელმწიფო. როგორ ფიქრობთ, აი ამ პროცესში, ამ ვითარებაში რამდენად იოლია საქართველოს ოპერირება, ეს არის პირველი კითხვა და მეორე კითხვა, რამდენად დიდი საფრთხეები, ეგზისტენციალური საფრთხეები დადგა ჩვენი ქვეყნის წინაშე. რაც ახება 9 აგვისტოს შეხვედრას რამდენად ეს მოსალოდნელი იყო, რა თქმა უნდა, ახლა განსწორდა იმის შემდეგ, როცა დაიძაბა რუსეთ-თურქეთის ურთიერთობების 24-ის ჩამოგდების შემდეგ, რომ ესე მოკლე ვადებში ეს მოხდებოდა, საკმაოდ რთული იყო, ყველა ვადევნებდი თვალს თურქეთის პრეზიდენტის მხრიდან ფაქტურად ბოდიშის მოხდა ამ ინციდენტის გამო, საკმაოდ მოულოდნელად მოხდა, რადგან მას არაფერი არ უწყობდა რაიმე განცხადებები ან შეხვედრების მცდელობები და ასე შემდეგ. რატომ და როგორ განხორციელდა ეს ყველაფერი, მაგას ალბათ დრო გვიჩვენებს, რაც ეხება 9 აგვისტოს პუჩზე არ შევახები ახლა პუჩის ცელობას, ალბათ თქვენს კითხვაში ეს არ ყოფილა, იმიტომ გამოვტოვებ ამ თემას. უნდა შევეხოთ, არ არის, დიახ, ეგეც საინტერესო იქნება კონტექსტში რო განვიხილოთ. საინტერესო არის დღეს რაც ხდება ახლა თურქეთში, რადგან პუჩის ცელობის განხილვა საკმაოდ დიდ დროს წაიღებს, არ მგონია თქვენ მაგდენი დოკუმენტები. დღეს საკმაოდ ისეთი გადაბული ურთიერთობებია თითქოს რუსეთ-ამერიკას შორის, ნახეთ ალბათ ამერიკელი გენერალის განცხადება, რომელმაც ტელევიზიით განაცხადა, რომ მისი ბევრი ნაცნობი გენერალი დღეს დაკავებული არის და ფაქტურად დააკრიტიკა მიმართულებით თურქეთის ხელისუფლება, რასაც მყისიერი და ძალიან მძაფრი განცხადება მოყვა რეჯეპ ტაიპ ერდოღანის, რომელმაც ფაქტურად შენობით მიმართა გენერალს საჯარო მიტინგიდან, რომ შენ ვინ კითხავს, ვინ ახარ, რას წარმოადგენ და ასე შემდეგ. ახლა ხან იყო სულ როცა ინჟირლიკის ბაზას 2 დღე ალყა ქონდა შემორტმული თურქეთის სპეცსამსახურების და ძალოვნების მიერ, თავდაცვის სამინისტრო და სხვა უწყებების მონაწილეობდნენ. ესეც ალბათ ბევრისთვის წარმოუდგენელი იყო, რადგან იმავე ბაზაზე ამერიკის საავიაციო ძალებია წარმოდგენილი. კითხოს მაყურებ უბრალოდ მსმენელს შევახსენებ, რომ აი ამ ბაზიდან ოპერირებდა საავიაციო საწვავ მზიდი, რომელიც უზრუნველყოფდა F-16-ის გამართვას და F-16 კი ბარაჟირებდა
საჰაერო სივრცეში და ფაქტობრივად საით მიდის თურქეთი საით მიდის თურქეთი მოდი დიალოგის რეჟიმში ხო ეს რატო დავაკავშირე ახლა აი როგორ თუ 7 თვის წინ ესეთნაირად დაიძაბა რუსეთ-თურქეთის ურთიერთობები და შემდგომ უცებ მოხდა ყინულის გალღობა, ყინულის გალღობას და დამეგობრებას და მას სტრატეგიულ ურთიერთობას მე გამოვრიცხავ, რადგან რუსეთ-თურქეთს უამრავ საკითხებში, როგორც რეგიონალურში, ასევე ეკონომიკურ თუ ენერგეტიკულ საკითხებში ძალიან ბევრი საპირისპირო პრობლემები აქვს და მათ ახლა სტრატეგიულ მეგობრობას მე ვერ ხედავ ახლოს წლების განმავლობაში. ანუ თუ მათ შორის მოხდა ახლა უცებ ესეთი მკვეთრი შეცვლა ურთიერთობების ანალოგიურად იქნება რუსეთისა და თურქეთ-ამერიკას შორის ეს რაღაც დაძაბულობები რაც გიულენის საკითხს ეხება, რაც პუჩის ეხება, ну გავა სულ ალბათ რამოდენიმე თვეც არ დაჭირდება ეს საკითხები დაიწყებას მიეცემა თურქეთ-ამერიკის ურთიერთობა გაგრძელდება ჩვეულებრივად ანალოგიურად იქნება თურქეთის ყოველ შემთხვევაში თქვენ არ ახართ იმ პირთა შორის რომ ვინც ვარაუდობს რომ თურქეთს მაგალითად ნატოს დაატოვებინებენ ნატოს ხო რასაკვირველი მე გეთახმებით იმიტომ რომ ჯერ ერთი ნატოს დატოვების მექანიზმიც არ არის ესე თვალნათელი ნატოს დატოვების კი არა ახლა დიდმა ბრიტანეთმა ჩაატარა რეფერენდუმი და ესე იგი ყველაზე ისეთი გათვლებით ალბათ 2 წელი დაჭირდებათ რომ გამოვიდნენ ევროკავშირიდან თუ ახალი რეფერენდუმი არ ჩაატარეს და ისევ არ დარჩნენ. თუმცა ნატოს დატოვება თურქეთს არანაირად არ აწყობს მიუხედავად იმისა რომ ძლიერი ქვეყანა, ძლიერი არმია ის საკმაოდ დაასუსტებს მას რეგიონში და ფაქტიურად მარტო აღმოჩნდება იმ სერიოზული გარემოცვის წინააღმდეგ და იგივე რუსეთთან მიმართ. ამასობაში ბატონო ამირან უნდა გავიხსენოთ ისიც რომ ბუნკვალურად გუშინ პრემიერ-მინისტრმა თურქეთისა მიმართა ევროკავშირს თუ დააჩქარეთ ჩვენთან ვიზო მიმოსვლის აღდგენა რეჟიმის დაწესება, ვიზო რეჟიმის დაწესება. ვერ გავიგონე ვინ მიმართა? თურქეთის პრემიერ-მინისტრმა მიმართა ევროკავშირს. ანუ თუ ვიზო რეჟიმი გვინდაო, ეხლა მე არ ვიცი რამდენად აქვთ მათ ეხლა საფუძველი ამის მოთხოვნისა, მაგრამ ფაქტია რომ ამ თვალსაჩინით ეს ნაბიჯი ევროკავშირისკენ გადადგმული იყო, ხო, სხვაში ვერბალურ დონეზე მაინც. 21 წელს რუსეთის კავკასიაში დაბრუნება განაპირობა იმან რომ საბჭოთა რუსეთი და თურქეთი მორიგდნენ. ახლა თურქეთი ნატოს წევრია და მსგავსი ვერ მოხდება. როგორ ეს არის თორდიკე შარაშენიძის ინტერვიუს ციტატა, უბრალოდ სათაური მიცემული საინფორმაციო სააგენტო ინტერპრესისათვის. როგორ ფიქრობთ, ამდენად მართალია ერთის მხრივ თორდიკე და მეორეს მხრივ აი ეს დროებითი შერიგება, ან დროებითი დათბობა ურთიერთობისა თურქეთსა და რუსეთს შორის რამდენად საფრთხილოა ჩვენთვის? იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში ვრჩებით ძალიან ძლიერი და აგრესიული და ძალიან ძლიერი და პარტნიორი სავაჭრო პარტნიორობა სულ მინიმუმ ქვეყნის მახლობლად, მეზობლად გულისხმობ ერთის მხრივ თურქეთს და მეორეს მხრივ რუსეთს. აი ეს პერიოდი რამდენად საფრთხილოა ჩვენთვის? საკმაოდ სერიოზულ ანალიზს მოითხოვს ეს ერთი ხელის მოსმით ამას ვერავინ ვერ შეაფასებს რომელი ჯობია ჩვენთვის სრულად დაპირისპირებული ერთმანეთთან დაპირისპირებული რუსეთ-თურქეთი რომელიც შეეცდება კავკასიის გაყოფას სხვა გზებით, სხვა მეთოდებით შესაძლოა სამხედრო გზებით თუ დამეგობრებული რუსეთი და თურქეთი. ეს სამჯელო საგანია ანალიზს მოითხოვს და მე ამას ესე ხელის მოსმით არ ვიტყოდი რომ აი და თუ რუსეთ-თურქეთი ერთმანეთთან დაატყობენ ურთიერთობებს ჩვენთვის ეს უფრო საშიში არის ვიდრე პირიქით როცა მათ ურთიერთობები გაწყვეტილი ქონდა 7 თვით ადრე ანალოგიური სიტუაცია იყო რაც დღეს ხდება. მოდით ასე გეტყვით მე ხლა 9 აგვისტოს დაუბრუნდები თქვენს კითხვას და იმ მოლოდინებს რომელიც საექსპერტო საზოგადოებაში ტრიალებდა რომ თითქოს აი რუსეთი და თურქეთი რაღაცებზე მოილაპარაკებენ და ჩვენთვის ეს ესე იგი საფრთხის შემცველი იქნება. საფრთხის შემცველია ყველაფერი რასაც აკეთებს რუსეთი ხმამაღლა განცხადებების თუ ფარულად რომელსაც ჩვენ ვერ ვადევნებთ თუ ალყურს ფარულად გულისხმობენ გეგმებს ჩანაფიქრებს რაც მათ სხვადასხვა სტრუქტურებში აქვს და ასე ვთქვათ რუსეთი ერთი დღით არ მოქმედებს იმათ გათვლილი აქვს თვეების და წლების შემდეგ თავისი მოქმედებები და თავისი ბიზნესები გააჩნიათ და ამას ნაბიჯ მიყვებიან ახლა ჩვენ ეს მოგწონს თუ არ მოგწონს. რა იქნება ჩემი აზრით განხილული 9 აგვისტოს მე ამას ბლოგით მიუძღვენით შეგიძლიათ გადახედოთ
ჩემს გვერდზე განხილული იქნება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ურთიერთობების აღდგენა, რომელიც მიუხედავად ამ თბილი რიტორიკისა დღეს ასე მარტივად იმ ძველ ურთიერთობებს, რომელიც იყო 24-ის ჩამოგდებამდე, ვერ დაუბრუნდება, ესე არ ხდება სახელმწიფოებს შორის, რომ ფირფიტ აიღოთ, გადაატრიალოთ და სხვანაირად დაიწყონ სიმღერა. საკმაოდ სერიოზული ეკონომიკური ურთიერთობები იწყებოდა და იყო რუსეთ-თურქეთს შორის, მხოლოდ მშენებლობის მხრივ არის ათეულობით მილიარდი, ესე იგი, მოცულობის დანაკარგები, რაც ესე იგი თურქეთმა დაკარგა. 3 მილიარდამდე ითვლიან მხოლოდ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის ვაჭრობით, ესე იგი, მიღებულ დანაკარგებს და ტურიზმიდან შემოსავალზე ასევე რამდენიმე მილიარდია საუბარი. ახლა მე ამ ციფრების სიზუსტეს დარწმუნებული არა ვარ, იმიტომ რომ ორთავე მხარეს სხვადასხვა ციფრებს ავრცელებენ, ხო? მაგრამ საკმაოდ დიდ თანხებზეა საუბარი. ამიტომ ამ ურთიერთობების დაბრუნება ესე მარტივად არ მოხდება. თქვენ იცით, ესე იგი, გასადენის პროექტი, რომელიც ფაქტიურად თურქეთი უნდა ყოფილიყო ხაბი, ხო? ესე იგი, რუსეთიდან სამხრეთის ნაკადს გულისხმობთ. როგორ? სამხრეთის ნაკადს გულისხმობთ თქვენ. სამხრეთის ნაკადის ფაქტურად შემცვლელი იყო ეგრეთ წოდებული თურქული ნაკადი და თურქეთიდან ეს ენერგომატარებლები უნდა მიწოდებოდა შემდეგ ევროპას და ეს პროექტი ამ 24-ის ჩამოგდების შემდეგ შეჩერდა და ბევრი სხვა პროექტები შეჩერდა. აი ახლა იქნება ხო მათ შორის ატომური ელექტროსადგურის აშენება და ასე შემდეგ. ხო ფაქტურად რუსეთი აფინანსებდა ამ პროექტებს, ამიტომ აი საკითხები ძალიან ბევრი ისა აქვს, რა ქვია, სპექტრი არის ძალიან ფართო, რაც აღსადგენია თურქეთს და ჩემი აზრით აი ამ საკითხებზე იქნება პირველ რიგში საუბრები და მოლაპარაკებები რეჯეპ ტაიპ ერდოღანს და რუსეთის პრეზიდენტს შორის. რა თქმა უნდა, იქნება ყარაბაღის საკითხის განხილვა, რადგან აი ამ 2 აპრილიდან, ესე იგი, განახლებული კონფლიქტის შემდეგ, საბრძოლო მოქმედებების შემდეგ, რაც რამდენიმე დღეს გასტანა და რუსეთის აქტიური ჩარევით იქნა ფაქტურად ხო შეჩერებული ეს კონფლიქტი. რუსეთი აქტიურად არის ახლა მოწადინებული, რომ რაღაც ნაბიჯები გადადგას ამ მიმართულებით და განცხადებებით კეთება ოფიციალური პირების მხრიდან, რომ თურქეთთან ერთად მოაგვარებენ ამ კონფლიქტ, რაშიც მე ეჭვმეპარება, რადგან იქ საკმაოდ რთული მოსაგვარებელი ახლა ლავროვის განცხადებები იყო, ეხებოდა 7-დან 5 რაიონის დათმობას, რომელიც წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ ყარაბაღის აღიარების გარეშე სომხეთმა ეს საკითხი ასე მარტივად დათმოს. შესაბამისად, აზერბაიჯანის ხელისუფლება ვერანაირად ვერ წავა ყარაბაღის აღიარებაზე, იმავე დღეს აკარგავს ხელისუფლებას ფაქტურად შიდა ბაზარზე იქნება ძალიან წამგებიანი ნაბიჯი. ამიტომ არ ვიცი რანაირად მოახერხებენ, მაგრამ მცდელობები და მოლაპარაკებები ამ მიმართულებით იქნება ერთ-ერთი მთავარი საკითხი იქნება მათი შეხვედრით, მაგრამ უმთავრესი იქნება რაში დაინტერესებულია თურქეთის მხარე პირველ რიგში, რომ დაათმოს ურთიერთობები და აღადგინოს ის პროექტები, რაც იყო 24-ის ჩამოგდებამდე. რუსეთმა სავიზო რეჟიმი შემოიღო თურქეთთან, თურქეთს აი როგორც ჩვენ შემთხვევაში არის არ გაუქმებია სავიზო რეჟიმი, ერთ-ერთი საკითხი ესეც იქნება თურქეთს სურს, რომ რუსეთმა მოხსნას ისე გააუქმოს სავიზო რეჟიმი თურქეთთან და ესეც ალბათ თვეების განმავლობაში გასტანს. ამიტომ მე ახლა ესე მარტივად რომ მაინც და მაინც ამ ერთი შეხვედრით რაღაც განსაკუთრებული საფრთხე შეიქმნება ჩვენთან მიმართებაში ვერ ხედავ. ნუ რა დონეზეც იყო და რამდენადაც საშიში იყო ჩვენთვის ის რეალობა, რაც გვაქვს, ეს ოკუპირებული ტერიტორიები და რუსული ბაზები ჩვენს მიწაზე და პლუს ის რიტორიკა, რაც რიტორიკა რა ფაქტურად რუსეთის მხრიდან ასეთი ნაბიჯი არ გადმოწმულა, მიუხედავად ჩვენი ხელისუფლების ცდილობისა, არაერთი ცდილობებისა, ხო, ამიტომ ამ რეჟიმში გაგრძელდება. ჩემი აზრით, რუსეთი ელოდება ჩვენთან საპარლამენტო არჩევნებს, პლუს ვიცით ყველამ, რომ იგივე რუსეთში არის დუმის არჩევნები, ამერიკაში არის საპრეზიდენტო არჩევნები და 2017 წელი იქნება უფრო ისეთი განსაზღვრელი თუ რაიმე ცვლილებები იქნება რეგიონში განსაკუთრებული. მათი შეხვედრიდან მე რაიმე განსაკუთრებულ საფრთხეს და ისეთ მოლაპარაკებებს, რომ ეხლა საქართველოს გაიყოფენ ან რაღაც არა, რასაკვირველია, ამას არც გულისხმობდი. ესეთ რაღაცებს ვერ ხედავ. ცხადია.
ბატონო ამიან ძალიან დიდი მადლობა. რუსეთისთვის როგორც იყო საქართველოს და კავკასია მათი სტრატეგიული ინტერესების ზონა და შესაბამისად თურქეთისთვინაც იგივენაირად არის. არც ერთი მხარე ალბათ აქ დათმობაზე არ წავა და ბევრი საკითხი და მათ შორის საქართველოს საკითხი იქნება ფრჩხილებს გარეთ გატანილი, შესაძლოა რაღაც კულუარულად რაღაც საკითხებზე დაილაპარაკოს. კეთილი. ბატონო ამირან, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. მენელს შევახსენებ, რომ ბრიგადის გენერალი სამხედრო ანალიტიკურ საკითხებში და უსაფრთხოების საკითხებში ექსპერტი ამირან სალუქვაძე იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის დასასრულამდე შეება არასრული 2 წუთი მე მსმენელს ვეტყვი, რომ 10 წუთში, 12 წუთში საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი მთავრობის ადმინისტრაციაში ბრიფინგს გამართავს. მთავრობის მეთაური, არაუდობენ, რომ მთავრობის მეთაური ამავე ბრიფინგზე დაასახელებს სახელმწიფო მინისტრის კონფლიქტების მოგვარების საკითხებში ბატა ზაქარიაშვილის მემკვიდრეს და მთავარია დაასახელებს თავდაცვის მინისტრის, ასევე რესპუბლიკელის ქალბატონი თინა ხიდაშელის მემკვიდრეს. ყოველ შემთხვევაში თუ ეს ასე მოხდა, ნამდვილად არ გამართლდება მათი ვარაუდი, ვინც ფიქრობდა, რომ დაახლოებით 1 კვირის შემდეგ გააკეთებდა ამას პრემიერი კვირიკაშვილი. ჩანს, გადაწყვეტილება თუ ასე მოხდა, უკვე მიიღეს ხელისუფლებაში და ჩვენ კი დავიწყეთ გადაცემა იმ რიტორიკით, იმ აზრით, რომ გადაწყვეტილება მიღებული არ არის, მაგრამ არასრულ 50 წუთში გადაწყვეტილება თურმე მიღებულია. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის. მე და გიორგი ცხვიტავა უკვე მომავალ ორშაბათამდე გემშვიდობებით. მახონდეს. საზოგადოებრივი რადიო და არასამთავრობო ორგანიზაცია Voice from Georgia. წარმოგიდგენთ გადაცემას ერთად ევროპისაკენ.